ბოლო პერიოდში თხევადი გაზის მიწოდების ჯაჭვში არსებული პრობლემების ფონზე საქართველოში თხევადი გაზი გაძვირდა. მოგვიანებით მთავარი საიმპორტო ბაზრიდან რუსეთის ფედერაციიდან მიწოდება აღდგა და ფასებიც დასტაბილურდა, მაგრამ სექტორთან მიმართებით მაინც არაერთი კითხვა დარჩა, მათ შორის ბაზრების დივერსიფიკაციასთან და მიწოდების ალტერნატიულ წყაროებთან დაკავშირებით. დღეს ამ საკითხებს საქმიან საღამოში თხევადი გაზის ასოციაციის თავმჯდომარესთან ნიკა ხოფერიასთან მიმოვიხილოთ. ნიკა, საღამოშიდობის. დიდი მადლობა თქვენ დროისთვის. მოკლედ, როგორც შესავალში აღნიშნე, რამდენიმე კვირის წინ უფრო მწვავე თითქა ეს პრობლემა, მაგრამ როგორც მოგვიანებით გახდა ცნობილი, მეტნაკლებად აღდგა. მოდი ავხსნათ პირველ რიგში რა მდგომარეობა ბაზარზე დღეს, როგორც გაზის მიწოდების, ასევე ფასების კუთხით. დღეს ხდებით, მიწოდება უკვე დასტაბილურებულია. ბაზარს მიეწოდება იმ რაოდენობის საწვავე, რამდენიც ჭირდება, რაც ყველია ხდება უკვე ფასების ქვემოცვლა, საკმაოდ დაიწია ფასმაც, მაგრამ მას ჰქონდა ყოველთვის არის რომ ყოველ წელიწადს არის ივნისი, ივლისი, აგვისტოს პერიოდში, ვინაიდან ხალხი გადაადგილდება და ტურისტული სეზონია, ყოველ წელს არის უფრო ფასების ზრდა და რომელიც სექტემბრის შუარიცხვებამდე გრძელდება, მაგრამ ახლა ამ წელს კიდევ დაერთო ამას, ვინაიდან უკრაინასთან ომი არის ეს პრობლემები და ამავდროულად დაერთო ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის აფეთქება, რომელიც ივნისის თვეში აფეთქდა და შემდგომში ახლა ეს ქარხანა უკვე შევიდა ექსპლუატაციაში, რასაკურველია მცირე მოცულობით, ისეთი თარა დაახლოებით 40%-ით როგორც გამოიმუშავებდა, მაგრამ უკვე საკმარისი არის ბაზარზე საწვავი. უახლოეს მომავალში ხომ არ ხედავთ მიწოდების შეზღუდვის სხვა საფრთხეებს? Ну, სეზონურობა გასაგებია, ამის წინასწარმეტყველება გარკვეულწილად არის შესაძლებელი, მაგრამ სხვა ფაქტორები ხომ არ თამაშობს როლს, მაგალითად შეზღუდვა თავისი არსით რუსეთის ფედერაციის მხრიდან, ისევე როგორც ეს ხდება მაგალითად დიზელთან მიმართებით? არა, რუსეთის ფედერაციის მხრიდან დიზელთან და ბენზინთან მიმართებაში ეს წელიწადში რამოდენიმე ჯერ ხდება ხოლმე, შარშანაც იყო და შარშანწინაც იყო შეზღუდა. რუსეთის ფედერაცია შემდგომ აწესებს, თუ კი მას დეფიციტი ექმნება, აწესებს ექსპორტზე საბაჟო გადასახადს და თუ ამ საბაჟო გადასახადმა ვერ უშველა, ამ შემთხვევაში უკვე შეზღუდა საწესებს, მაგრამ გასთან მიმართებაში ეს არასდროს არ ყოფილა, ჯერჯერობით ესეთი ფაქტი არ დაფიქსირებულა. როგორც ვიცით, გაზის იმპორტი ხორციელდება ძირითადად რუსეთის ფედერაციიდან. ამას რა მიზეზი აქვს ძირითადად და ეს თუ ეკონომიკური მიზეზია, მაშინ ხომ არ შეიძლება ბაზრების დივერსიფიკაციაზე ფიქრი და სხვა ალტერნატიული მიმწოდებლების ხოლმე? საკმაოდ რთული არის სხვა ალტერნატიული მიმწოდებლების ხოლმე, იმიტომ რომ მოგახსენებათ, რომ რუსეთის ფედერაცია ტრადიციულად არის გაზის წარმოებელი, ნავთობგადამამუშავება იქ არის ძალიან მაღალ დონეზე. ჩვენ არ გვაქვს იმის ინფრასტრუქტურა და რესურსები, რომ ზღვით შემოვიტანოთ. ეს არის ძალიან რთული საქართველოსთვის. ამას ეს პორტის პრობლემაა თუ ტანკერების არარსებობა თუ? არა, ეს უფრო გლობალური პრობლემაა, იმიტომ რომ პორტში არის, საქართველოს აქვს, ასე იგი ბათუმის პორტში არის ნავთობის გაზის ტერმინალი, რომელიც არის ძირითადად მობილიზებული იმაზე, რომ ყაზახური შევრონის გაზი გავიდეს ევროპაში, ანუ ყაზახეთიდან ბათუმში მოდის გაზი, რომელიც შემდგომში გადის ევროპაში. მას იმდენად დატვირთულია, რომ რევერსად მიიღოს და დაცალოს აქ გაზი, ფაქტიურად შეუძლებელი. თეორიულად რასაკურველია, შესაძლებელია. გარდა მაგისა, ძალიან პატარა ტერმინალი არის, სულ 5000 მეტრ კუბიანი არის, რომელიც იწვება პატარა ტერმინალად და საქართველოს არც იმის ფუფუნება აქვს, რომ სავაგონო პარკი ქონდეს გასთან მიმართებაში. საკმაოდ რთული არის ჩვენი ვითარება და ნუ ჯერჯერობით არის მხოლოდ რუსეთის ფედერაცია. აზერბაიჯანი რატომ არ არის? იმიტომ რომ აზერბაიჯანი საკმაოდ მსხვილი მწარმოებელია გაზის, ნავთობის. რატომ თუ არ აწარმოებს თხევადგას? არა, არ აზერბაიჯანი თხევადგას აწარმოება ადრე, ეხლა აწარმოებს, მაგრამ ნუ რაოდენობრივად თავისთვის არ ყოფნის, თვითონაც რუსეთის ფედერაციიდან შეაქვს თხევადი გაზი, ესე რომ აზერბაიჯანის წარმოება ჩვენთვის ვერანაირი სიკეთის მოვტანი ვერ არის.
Ხადია თუ თვითონაც ღიდულობენ გაზს, ესე იგი ეკონომიკურად ძალიან არა მიზნებული. მაშინ ექსპორტზე გატანას ნუ ნაკლებად აქვს აზრი. მოდით LPG-ს ასე ვთქვათ პრაქტიკულ დანიშნულებაზე ვისაუბროთ. როგორც აუხსნათ მაყურებელს საერთოდაც რატომ შეიძლება ადამიანს მომუნდეს LPG-ს ჩამონტაჟება თავის ავტომობილში, დაახლოებით რამდენი პროცენტიან დანაზოგს იძლევა ის გრძელვადიან პერსპექტივაში გამოყენების შემთხვევაში. Ну თუ ვისაუბრებთ იმაზე, რომ საავტომობილო საწოლთან მიმართებაში ვისაუბრებთ, მაშინ, ну, დაახლოებით 45 ნორმალურ პირობებში ეს უნდა იყოს 40-45% ფარგლებში. ესე იგი, პრემიუმის საწოლთან მიმართებაში, მაგრამ ვინაიდან ეხლა ეს ორი წელი არის, რომ LPG-ის ფასი არის ძალიან დაბალი, ეს მაჩვენებელი უფრო ახლა არის ასული და უფრო დაახლოებით 2-ზე უფრო მეტჯერ იაფი გამოდის LPG-ის ფასის, როგორც ავტომობილის საწოლის. და შესაბამისად, ну, გააჩნია თუ ავტომობილი მაგალითად გადის დღეში 100 კილომეტრს, რომელიც არის ძალიან ჩვეულებრივი მოძრაობა, ვინც ავტომობილისტია, ნიცის, დაახლოებით 7-8 თვეში ხდება იმ ინვესტიციის ამოღება, შეიძლება 9 თვეზე გაიწელოს ინვესტიციის ამოღება, რომელიც ხდება მანქანის ბენზინიდან თხევადგაზზე გადაყვანის შემთხვევაში. დაახლოებით რა მოცულობის ინვესტიციაზე საუბარია? ეს საშუალო სტატისტიკური ავტომობილი რო ავიღოთ, რა რამდენი სჭირდება, რომ გაზის სისტემა დამონტაჟდეს ავტომობილში? დაახლოებით 1500-დან 1700 ლარამდე ჭირდება ერთ ამანქანას, რომ გადავიდეს ხევადგასე. რაც თავად ავტომობილს რამე მოთხოვნები აქვს, ან რამე კონკრეტული ძრავი უნდა ქონდეს, თუ ნებისმიერ ტიპის ავტომობილს შეიძლება გასაზრდოს? არა, თითქმის ნებისმიერ ტიპის ავტომობილში შეიძლება, რაც არის საქართველოში, საქართველოში გავრცელებული ავტომობილები. ახლა არის უკვე ახალი გენერაციის ძრავები, რომელიც არის პირდაპირი შეფრქვევის სისტემებით, უკვე შესაბამისი მოწყობილობებიც უკვე შემოდის საქართველოში, ხდება მათი ინსტალაცია, შესაბამისად, ну, არის შესაძლებლობები გადავიდეს. ანუ შეიძლება თუ არა, რომ მაგალითად ავტომობილს ქონდეს турбиრებული ძრავი და მასზე დააყენდეს LPG-ს. აბსოლუტურად ჩვეულებრივია, ძალიან ადვილია. ანუ ხოლოდ ატმოსფერულ ძრავებზე. ხოლოდ ატმოსფერულზე არ ყოფილა, ანუ ეს შეზღუდვა. ატმოსფერულ ძრავებზე არის ძალიან ჩვეულებრივი თქმა. ეგო დიდგანაირი. ხო, турბინულ ძრავებზე ჩვეულებრივად ხდება პირდაპირ შეფრქვევის ავტომობილებზეც, ახლა უკვე დაიწყო და უკვე ამ ავტომობილებზეც ხდება. რასაკურველია, ყველა ავტომობილზე არ ხდება. კარტა მაქსა დასაკურველია LPG გამოიხმარება, გამოიყენება ინდუსტრიაში, რომელიც არის კიდევ ის თემა, რომელსაც ნაკლებ ყურადღებას აქცევენ და არადა ძალიან ყურადღება მისაქცევია თქვენ როგორც აღნიშნეთ, ეს ნავთობ პროდუქტი არის და ნავთობ გადამამუშავებაში იხმარება, მისგან ძალიან ბევრი პროდუქტი იქნება. და საქართველოში თუ არის ინდუსტრიული მოხმარება იმ დონეზე, რა დონეზეც მაგალითად ევროპაში შეიძლება იყოს? არა, სამწუხაროდ ინდონეზია არ არის ინდუსტრიული მოხმარება, იმიტომ რომ მოიხმარენ ის ქვეყნები, სადაც კარგად არის განვითარებული წარმოება. შეიძლება მაგალითად პოლისტიროლი და ჯერ რომ XPS ეძახით, რაც არის შეფუთვა, თქვათ ამის корпуსების შეფუთვა და ეს არის ყველაფერი ამ ნავთობპროდუქტის. საინტერესო პრაქტიკული დანიშნულება ქონია. დასაკურველია და არის გასავითარებელი არის საქართველოში ეს მიმართულებები. ნიკა, აქვე ჩაგეკითხებით ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით, რადგან როცა ჩვენ და ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ბენზინის ალტერნატივებზე, იქნება ეს ელექტრომობილების შემთხვევაში თუ უკვე წყალბადზე მომუშავე ავტომობილების შემთხვევაში, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც ჩნდება, არის ინფრასტრუქტურის არ არსებობა ან ნაკლებობა. წყალბად შემთხვევაში ფაქტობრივად არსებობს ინფრასტრუქტურა გლობალურად, ხოლო ელექტრომობილების შემთხვევაში, როგორც წესი, წუხანხოლმე დამტენების ნაკლებობაზე და მოგვიანებით ანსახში უნდა დაამონტაჟონ ან მსგავსი გადაწყვეტები მოიფიქრონ. გასთან დაკავშირებით, საკვარისი არის თუ არა გასაბარი სადგურები, როგორც უშუალოდ თბილისში, დედაქალაქში, ასევე გზებზე, რომ ადამიანმა პირობითად ერთ ქალაქიდან მეორე ქალაქში თავისუფლად კომფორტულად იმოძრაოს? რაც შეეხება, კი ბატონო, რაც შეეხება თხევადგა გაზის გასამართ სადგურებს, თხევადი გაზის განვითარება დაიწყო საქართველოში 2016 წლის მიწურულიდან. შესაბამისად ამ მოკლე პერიოდში ძალიან სწრაფი განვითარება ყოა და
შეიძლება ითქვას, რომ ბაზარი არის გაჯერებული თხევადი გაზის გასამართის სადგურებით. ჩვენი ესე იგი დეფიციტი არ არის ნამდვილად. არანაირი. ბატონო, ნიკა, დიდი მადლობა თქვენ დროისთვის. გავაცანით მაყურებელს თუ რა ხდება გაზის ბაზარზე. Საქმიან საღამოში დღეს თხევადი გაზის ასოციაციის თავმჯდომარეს ნიკა ხოფერიას უმასპინძლეთ, რომელთანაც სექტორში არსებული გამოწვევები მიმოიხილეთ.